ვალენტინა შევჩენკო, რასაც აკეთებს 37 წლის ასაკში, არის ფანტასტიკური რაღაც. ჩემი პოზიცია მეტნაკლებად იცით უკვე, ხო? UFC-ში ესეთი დონეებით მაქვს დაყოფილი, ეგრე ვთქვათ, ისინი რა ქვია, მიღწევები. პირველი არის რაღაც ძალიან რთული რაღაც არის ტიტულის მოპოვება, მერე ამ ტიტულის რეგულარულად დაცვა და მერე არის კიდევ God tier, ეგრე ვთქვათ, ხო? ეს მესამე დონე და ყველაზე ისეთი რთული რამ არის, როდესაც ტიტულს კარგავ, ამ ტიტულის მერე დაბრუნება. თან განსაკუთრებით ასაკში, ხო? და ფაქტია, რომ 37 წელი ისა და ისე მებრძოლისთვის დაბალ წონაში ცოტა არ არის, მერწმუნეთ. და ხო, რაც ვნახეთ და რატო არის ამაში რა არის განსაკუთრებული ტიტულის დაბრუნება, აქამდეც გამოსდიოდა ვიღაცებს, ხო? ავიღოთ მაგალითად ისრაელ ადესანია, რომელმაც ტიტული დაკარგა პოატანთან, პირველ ბრძოლაში მერე რევანში მოუგო. და მე ისევ დაკარგა შონ სტრიკლანდთან. და მაშინ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ ამ არხზეც, რომ ამ ბრძოლის მოგებით ხომ, ადესანიამ იმხელა ევერესტზე ავიდა ხომ და იმხელა ევერესტი რაღაც დაიპყრო რა, რომ მე უკვე შემდეგი ბრძოლისთვის მისთვის თითქმის უმნიშვნელო იყო. და რითაც ეგ ამბავი დამთავრდა, ყველამ ვიცით და კარგად გვახსოვს. ახლა უკვე ზედიზედ მგონი 3 მარცხი დაუგროვდა ადესანიას. და ამავდროულად ყავს მსგავს სიტუაციაში ვალენტინა შევჩენკო, რომელმაც ჯერ ერთია რომ რეკორდზე მიდიოდა იმასთან, ალექსა გრასოსთან პირველ ბრძოლაში და მერვე იმას დააგროვებდა ტიტულის დაცვას, ლალის ქვას ეგრე ვთქვათ, იმაში ქამარში. წააგო ეგ ბრძოლა, ჩაინიშნა რევანში ობიექტურად მოიგო, მაგრამ გაძარცვეს, იქ მოხდა რაღაც გაურკვევლობა იმაზე, მსაჯობაზე, ჩაეთვალა ფრედ ეგ ბრძოლა, ტიტული შეინარჩუნა გრასომ და მერე ჩაინიშნა ისა და ისო ტრილოგია UFC ნოჩეზე, იმავე ქარზე, სადაც მერაბ დვალიშვილმა მოიპოვა თავისი სუპერმსუბუქი წონის კამარი. Main eventში ვალენტინა მოახერხა და 26 წლის ასაკში დაამარცხა ალექსა გრასო ამ ტრილოგიაში, ამდენი უსამართლობის მერე, მაინც მოიპოვა, დაიბრუნა ეს კამარი და ისევ და ისევ ასაკს თავი რო დავანებოთ, ხომ, აი ეს მიღწევა იმდენ რაღაცას თვლის შენს ცხოვრებაში, რომ ძალიან მარტივია მერე უკვე შენს დანარჩენ კარიერას ცოტა ისე სხვანაირად შეხედო, ეგრე ვთქვათ, ხო? და თან ვალენტინა ძალიან ღია იყო საუბრებში ამ ბრძოლაზე, უბრალოდ გრასოსთან ბრძოლებზე და იმაზე ტრილოგიაზე რა, რომ ამბობდა, რომ თვეების განმავლობაში, ანუ ღამე მეღვიძებოდა რა, ანუ ვერ ვიძინებდი, ვერ ვჭამდი ვერაფერს რა, იმიტომ რომ უნდა რა, ანუ შეჯიბრი უყვართ ამ ადამიანებს, განსაკუთრებით ვალენტინას არის ძალიან აზარტული და ძალიან უყვარს ეს ჩემპიონის სტატუსი, არა კამრის გამო, არამედ იმის გამო, რომ უნდა თქვას, რომ სოფლიოში საუკეთესო არ რა. და უცებ რომ ანუ ამდენი უსამართლობა, ამდენი რაღაც სისულელე თან რო გულწრფელად გჯერა, რომ ამ ადამიანზე უკეთესი მებრძოლი ხარ, ხო? უცებ რომ ამარცხებ და ამ რაღაც წარმატებას იღებ, ხო? მე რა თქმა უნდა დიდი კითხვაა, რომ აი ეხლა მანონ ფიოროსთან, ხო, რა არის შენი мотиваცია ბრძოლის? და ამაზე არაერთმა ანალიტიკოსმაც ისაუბრა, ხო? და ერთ-ერთი დიდი კითხვა ამ ბრძოლაში ეგ იყო, მაგრამ სიმართლე გითხრათ, როდესაც აი ვალენტინა შევჩენკოს ვუყურებ მის ინტერვიუებს, მის მიდგომებს და რატომაც ვამბობ, რომ რავი, ჩემი კარიერის მთავარი მიღწევა ალბათ იქნება პირადად ჩემთვის ვალენტინა შევჩენკოსთან ინტერვიუს ჩაწერა, იმიტომ რომ ეს ადამიანი სულ სხვანაირად ფიქრობს, სულ სხვანაირი მენტალობა აქვს, აბსოლუტურად. და აი ეს აზარტი რა და ეს ჩემპიონობის სიყვარული და ამ რაც მოგების, ხომ? სულ სხვანაირ დონეზე არის რა და აი ეგ დაიწყო ეხლაც მანონ ფიოროსთან ბრძოლამდე, როდესაც საუბრობდა, რომ რაღაცებს თითქოს იგონებს, აი მაიკლ ჯორდანი მაგას აკეთებდა თავის კარიერაში რა. ანუ საკუთარი მეტოქისგან თითქოს რავი, ანუ მას ქმნიდა მტერს რა, ფაქტობრივად და რაღაცებს იგონებდა, რომ ჩემზე რაღაცები დაწერეს, ჩემზე რაღაც ილაპარაკეს და მსგავსი რაღაც ვნახეთ ვალენტინასგან რა, რომ აი იქ ჩემს მიმართ უპატივცემულობა გამოხატაო რა, იმიტომ რომ სჭირდება ეგ ყველაფერი იმისთვის, რომ აი საწვავად იყენებს ამას, რომ მერე წარმატებას მიაღწიოს. და ფიოროს და შევჩენკოს პრევიუ როცა დავწერე, აი ერთ-ერთი კომენტარი იყო, კი, მარაო, ფიორომ ვინ დაამარცხა. და რატო უნდა ჩავთვალოთ სერიოზულ ოპონენტად. არამედ მე მართლა მეგონა, რომ ძალიან ანუ ეს სახიფათო ბრძოლა იყო შევჩენკოსთვის, იმიტომ რომ ერთია ვინ დაამარცხა კი არა, გასუფთავებული ყავს ფაქტობრივად დივიზიონი ფიოროს, იმიტომ რომ მარტივი გზა არ გაიარა, ანუ ჯაგდელა მადალენას გზა არ გაუვლია, როდესაც აი ესე უბრალოდ
რაღაცნაირად გაუმართლა title shot-ის მიღებაში, ეგრეთ ვთქვათ, ხო? და ქონდა ეგ ხო პრეცედენტი, როდესაც ანუ დიდი ხნის განმავლობაში იყო ნომერ 1 კონტენდერი, მაგრამ რადგანაც ანუ ეს გრასო შევჩენკოს ტრილოგიაში ვიყავით გაჭედილები, ვერაფერი ვერ ქნა, ხო და ვერ იმას ვქენით. ვერ მივედით ამ ბრძოლამდე და ძლივს მიიღო ბრძოლა, პირველი title shot-ია მის კარიერაში, ეგრეთ ვთქვათ და სერიოზულად მოიკიდებოდა ვიცოდით და სერიოზული მეტოქი კიდე იმის გამო იყო, რომ გაბარიტები. დღეს როდესაც ოქტაგონს უყურებდით, ხო და ბრძოლას რო უყურებდით რა ფაქტობრივად რავი მე ის შტაბ-შტილება მრჩებოდა რომ ისევ სუპერ მსუბუქში ავიდა ვალენტინა ხო იმ ხელა სხვაობა იყო ზომებში რა და გაბარიტებში იმიტომ რომ ფიორო არის ჯერ ერთი მაღალი მეორე არის რავი ანუ ცოტა ისეთი ისე და ისე მასიური ტიპია და მესამე არის ის რომ ფიზიკური მებრძოლია რა აი არიან რა ეგეთი ტიპები რომელიც საკუთარ ფიზიკურობას საკუთარ ძალას ძალიან კარგად და ეფექტურად იყენებენ ეგ ნახეთ თუნდაც ერინ ბლენჩფილდთან ბრძოლაში თუნდაც როუზ ნამაიუნასთან ბრძოლაში ხო და დღესაც ეგ გამოჩნდა აშკარა უპირატესობა ძალით ჰქონდა ფიოროს ეგ ნახეთ გრეპლინგშიც ეგ ნახეთ მიმოცრებში დგომშიც ხო შევჩენკოს აშკარად არ სიამოვნებდა ხო ეს დარტყმები მაინც და მაინც ცუდი ყბა ვალენტინას არ აქვს მაგრამ ნუ არ სიამოვნებდა და ძალაში დარტყმის ძალაში ეხლა ცხადი იყო სხვაობა რა მაგრამ ამის მიუხედავად ვალენტინა მაინც დაიბრუნა კი არა და შეინარჩუნა კამარი უკვე ისე და ისე მეორე წრეზე წავიდა ამ ტიტულის დაცვების და უპრეცედენტოს მაინც და მაინც ვერ დავარქმევ მაგრამ ძალიან იშვიათია ეს რასაც ვალენტინა აკეთებს და შთამაგონებელი ამბავია ეგ ჩემთვის. რა თქმა უნდა ისე და ისე ანუ მანონ ფიოროს წინააღმდეგ არაფერი არ მაქვს და მგონია რომ საკმაოდ კარგი პერფორმანსი ჰქონდა მანონს, მაგრამ საბოლოო ჯამში ვალენტინას ტექნიკურობა და ვალენტინას აი ეს მიდგომა აღმოჩნდა ნამეტანი იმისთვის რომ მანონმა დაძლიოს ეგ, ხო? კიდე რაც მომეწონა ვალენტინაში იყო აი მეოთხე რაუნდში, როდესაც მანონი დააგდო ბოლო მანონ ფიორო როცა დააგდო ბოლო წამებზე, აი ეს მკვლელი ინსტინქტი ხო, ეგრევე როგორ ეცადა ბრძოლის დაფინიშება, მაგრამ სამწუხაროდ არ იყო, სულ რამდენიმე წამი იყო დარჩენილი მანდ. ვალენტინას შემთხვევაში რა შეგვიძლია ვთქვათ, ხო? და მთავარი კითხვა და საკითხი ამ ბრძოლაში ჩემთვის იყო ეგ, ხო, რომ აი ვალენტინას ბოლო ბრძოლებს თუ ნახავთ რა, ანუ უმეტესობა მოგებული ჰქონდა, თუნდაც გრასოსთან ხო და ტალია სანტოსთან და ასე შემდეგ, ჭიდაობის ხარჯზე, ხო, გრეპლინგის ხარჯზე, კონტროლის და ასე შემდეგ, მაგრამ რადგანაც ფიორო ესეთი ფიზიკურია და ძლიერია და ტეიქდაუნების დაცვა საკმაოდ კარგი ჰქონდა, ხომ? აი ეგ კითხვა მქონდა მე, რომ როდესაც ვალენტინას გეგმა არ იმუშავებს და ვაი და გეგმა B ვერ იმუშავებს. აი მე რა შვებით და რას იზამს და როგორ გამკლავდება ამას, ხო? და ფიოროს შემთხვევაში პირიქით. აქამდე კი ბატონო ბევრს ეჩხუბა, მაგრამ უმეტესობას ჰქონდა, თითქოს ნუ ნამაიუნას თუ არ ჩავთვლით, ხო? უმეტესობა იყო ერთი რაღაცის სპეციალისტი, ხო? რომელსაც მხოლოდ გეგმა A აქვს, მაგრამ გეგმა B ნაკლებად. ხო და პირველად შეეჯახა ისეთ ოპონენტს, რომელსაც A, B-ც და C-ც ჰქონდა, ხო, გეგმები. და ნუ საბოლოო ჯამში ეს ნახეთ, ხო? რომ ვალენტინამ მაინც ძალიან შთამბეჭდავი გამოსვლა გვაჩუქა. ძალიან საკაიფო ჰქონდა ესეთი სპინინგ ეთეკები, ხო, ვალენტინას, აი ძალიან დაამუღამა დროის მომენტები, ხო, სწორი, როდესაც უნდა გადასულიყო შეტევებზე. და ძალიან ეფექტური აღმოჩნდა განსაკუთრებით ბოლო რაუნდებში. ხო და რა შეეხება ეხლა და ფიოროს მხრიდან კიდე არ მინდა რომ დაგვავიწყდეს და ჩაიკარგოს ის რომ უცუდესი პირველი რაუნდის შემდეგ სადაც მგონი ცხვირის მოტეხილობას ჰქონდა ადგილი მეორე რაუნდში დაბრუნდა და მაინც საუკეთესო ალბათ რავი ერთ-ერთი ბრძოლაში საუკეთესო რაუნდი ჩაატარა და ესეც ძალიან ბევრის მანიშნებელია, იმიტომ რომ ისე და ისე როდესაც ესეთ ლეგენდარულ მებრძოლს უპირისპირდები, როგორიც არის ვალენტინა შევჩენკო და მაინც არ გატყდები და ბოლომდე ცდილობ მოგებას, ესეც დასაფასებელია მებრძოლში რა. ამ შემთხვევაში აქ რა შეიძლება ვთქვათ, ახლა რა ხო, როდესაც საუბრობთ და ეს არის სავარაუდოდ ჩაინიშნება შევჩენკო ვეილი ვეილი ეცდება მეორე ტიტულის მოპოვებას და მე სიმართლე გითხრათ, აი ამ შემთხვევაში ეს არის ალბათ ის იშვიათი მომენტი, როდესაც მინდა ეგ რომ მოხდეს, იმიტომ რომ ქალთა MMA ახლა ძალიან ჩამკვდარია, არაფერი საინტერესო არ ხდება და აი ეს დაპირისპირებები ცოტა გვაკლია.
ობიექტურად რა მესმის რომ იქ არის ნატალია სილვაც რომელსაც დღეს გადასარევი პერფორმანსი ჰქონდა ალექსა გრასოსთან ვეილის დივიზიონში არსებობს ვირნა ჟანჯირობა რომელიც 100%-ით იმსახურებს ტიტულზე ბრძოლას მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში იმდენად იშვიათია ეს შესაძლებლობა რომ ვეილის და ვალენტინას დაპირისპირება მოხდეს რავი მე ძალიან გამიხარდებოდა ეგ თუ შედგებოდა იმიტომ რომ ვალენტინას და ამანდას ტრილოგია გაგვემაზასავით უკვე არ მგონია გოდეს მე მოხდეს თუნდაც ვაიმე ამანდა თუ დაბრუნდა და მე ტრილოგიაც ნახეთ შევჩენკოსთან კი იქნება რავი აფშენდები მე პირადად მაგრამ ნუ ისე და ისე მაგის შანსი ძალიან ცოტაა